Леонардо да Винчис გარდაცვალებიდან 500 წელი გავიდა. Ამ თარიღს მთელ მსოფლიოში სხვადასხვა გამოფენით აღნიშნავენ. Გამონაკლისი არც საქართველოა, საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ლეონარდოს ნამუშევრების ციფრულ რეპროდუქციებს იხილავს დამთვალიერებელი. Леонардо да Винчис 17 ფერწერული ნამუშევარი იქნება გამოფენილი. Მულტიმედიურ გამოფენას იტალიის საზღვრების გარეთ დამთვალიერებელი პირველად სწორედ თბილისში 29 მარტამდე იხილავს. Შემდეგ კი გამოფენა განაგრძობს მოგზაურობას სხვა ქვეყნებში. Ну, да, Леонардо да Винчи за лапараком, пахсан дебаро, адамене вердо, а бедние риваро, адамене вердо, Леонардо са, адамене го. А, ран нормал брат иди адамен, ар маут генеле, а миси масштаби азравне биста, че он диди сачу каригаю кета цел за Леонардо, тавзи гарда цвала без хута са цели стаузе, а кет чамут адам беалис, твили ше санишнави аслеби, сари, аткма мунда, ха, оригинал там верми, а аткма мунда, перше су схвали, мага расставали, че масштаб ше ухеда, тамара че убру на мушерев. Леонардос гамопена, Рай комис мир чапикребули да განხორციელებული პროექტია და წარმოადგენს 2017 წელს ეროვნულ გალერეაში გამართული კარავაჯოს მულტიმედიური ექსპოზიციის ანალოგს. Თანამედროვე ტექნოლოგიების დახმარებით შექმნილი პროექტი, წარმოუდგენელი გამოფენა ხელოვნებასა და ტექნოლოგიებს, წარსულსა და მომავალს ერთმანეთთან აკავშირებს. Მოხარული ვარ, რომ აღნიშნული გამოფენა ორი ქვეყნის სხვადასხვა ინსტიტუციას შორის ჭიდრო თანამშრომლობის შედეგია. Ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ წარმოვადგინოთ კიდევ ერთხელ ლეონარდო ადამიანი, რომელიც თავისთავში იტევდა განსაკუთრებულ თვისებებს და ეს იმისთვის არის, რომ ჩვენ მომავალ თაობებს ვაჩვენოთ, რომ ეს შესაძლებელია. ხელოვნება ხდება მეცნიერებას, ხდება ტექნოლოგიას და საერთო ჯამში ეს ის არის, რაც კაცობრიობას ამოძრავებს.